გამომცემლობა პალიტრაელი ყოველთვის გამოირჩევა თავისი ფართო ასორტიმენტით თავისი გამოცემული წიგნების და სხვათა შორის ის სერია, რომელიც მან დაიწყო მეორე მსოფლიო ომთან დაკავშირებული, ასე ორი წიგნია ჩვენს წინ, შინდლერის სია და წიგნის ქურდი. სწორედ ეს ორი წიგნი არის დასაწყისი ამ ახალი სერიის, რომელიც უაღრესად აქტუალურია. ეხლა რაც შეეხება თვითონ ეპოქას, მეორე მსოფლიო ომი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო კაცობრიობის ისტორიაში. ყველაზე სისხლისღვრელი, ყველაზე საშინელი შედეგების მომტანი ომი იყო კაცობრიობის ისტორიაში. მომისად ამ ეპოქალური მოვლენის ასახვა ლიტერატურაში და ამის გაცნობა ქართველი მკითხველისათვის უაღრესად კეთილშობილი საქმეა და მე როგორც ისტორიკოსი მივესალმები ამ საქმეს. მეორე მსოფლიო ომში ჩამოყალიბდა დედამიწის საზღვრები პრაქტიკულად, რომელიც დღემდე ფაქტიურად არის ურღვევი, თუ არ ჩავთვლით ერთი ორ შემთხვევას. სამწუხაროდ საქართველო აღმოჩნდა იმ სახელმწიფოთა შორის, სადაც მოხდა ძალადობრივი შეცვლა საზღვრების. ეს მოვლენები რასაკვირველია ლიტერატურაშიც აისახა. სახელმწიფოთა გრევა, ახალი სახელმწიფოების წარმოშობა და ეს არის თანდევი პროცესი ამ მეორე მსოფლიო ომის შედეგად ჩამოყალიბებული ახალი მსოფლიო წესრიგის. ამიტომ ძალიან სასარგებლო იქნება, მე ველოდები ამ პროექტის წარმატებით გაგრძელებას და წარმატებით დასასრულს, იმიტომ რომ საზოგადოება გახდება უფრო მეტად ინფორმირებული იმ მოვლენების შესახებ, რაც მეორე მსოფლიო ომმა დაგვიტოვა მემკვიდრეობით.